მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ ვლოგს. ვლოგი იქნება იმის შესახებ, თუ როგორ ვიღებთ TikTok-ს და ანუ რა გვჭირდება მაგისთვის და საერთოდ რა როგორ ვიღებთ მაგ ყველა კადრს. ამიტომაც თან დიდი ინიციატივა იყო თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე, იყო მოთხოვნა თუ როგორ გეჩვენებინა, თუ როგორ ვიღებთ და რას ვაკეთებთ. სწორედ ზუსტად მაგიტომაც დღეს შევიკრიბებით და გადავიღებთ მორიგ TikTok-ს, მაგრამ ეს TikTok-ი იქნება როგორც ვლოგი და თქვენს გაჩვენებთ თუ როგორ მიდის გადასაღები პროცესი. მიხელა, ხელდა უკნი. ყველას როგორც ვასება BMW. ამის სიდენიები ძალიან მომწონს. აი რაღაცნაირი ძალიან სპორტული ვიდეო აქვს და თვითონ მანქანა ძალიან კარგად გამოიყურება. Oh yeah na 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 na, oh yeah na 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 na. My lips touch, I got the brighties. She always give me my tees. I got the brighties. Says she wanna party with the jugga bun, because she never met nobody but the dumb baby. Brown them patches like a jugga bun. I ain't never seen nobody but the dumb nice. Папа, როგორ მოგწონს, папа? მეგობრებო, ამით დასრულდა ჩვენ დღევანდელი ვლოგი, იმენია მოგწონათ, სამგურველი ვლოგი იყო. ამიტომაც გამოიწერეთ ახლა და დაალაიქოთ. მომავალ შეხვედრამდე.